მოგესალმებით, მეგობრებო. საუკუნია ვიდეო არ გადამიღია. ხო და ეხლა მივდივარ წამწამებზე. ვერაფერი ვერ მოვასწარი, ყავა ვერ მოვასწარი, თმის გაშობა ვერ მოვასწარი, 5 წუთი მაქვს და სასწრაფოდ უნდა გავიქცე. ხო და წავედით. აი ასეთი გამოვიდა ჩემი წამწამი. წარბიც გამიკეთა. ხო და ძალიან მომწონს განსაკუთრებით ეს მხარე, აქეთ ისეთი გრძელი არ მოქვს წამწამები. ძალიან მომწონს და ძალიან ბედნიერი ვარ. დილით რომ მიღვიძებ ასეთი აპრეხილი წამწამებით, რაღაცნაირი შეგრძნება არა. თითქოს და მართლა ძალიან ლამაზი ხარ. წავედი ახლა მე. უმრავლესობა ჩემი მოსწავლეებისა აცდენს, იმიტომ რომ ომიკრონია. ხო და რა ვიცი, ჯერჯერობით მე ავცდი. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 16 იანვარი, კვირა დღე. ჩემ ბოლო დასვენების დღე, ასე ვთქვათ. თუმცა პირაობით მაინც ვისვენებ ხოლმე, მაგრამ არაფერში არ მყოფნის. ხო და წავედით ახლა, საღებავი მინდა ვიყიდო, იმიტომ რომ ძალიან გავმუქდი. პრინციპში მაქვს ნაყიდი, მაგრამ კიდე სხვა მინდა ვიყიდო. ხო და მერე კარფურში მინდა გავლა და ვნახოთ. მოგესალმებით მეგობრებო. გავიყინე. დღეს ნათლისღება აგილოცავთ ყველას, ალბათ გვიან გამოვა ეს ვიდეო. ხო და ეს დღეები ძალიან ცუდად ვიყავი, ნერვის ანთება მქონდა მხარზე. სადღაც გავცივდი, სადღაც ნუ სავარაუდოდ მანქანიდან გავდმოსულს შემცივდა. ხო და მხარზე მქონდა საშინელი ტკივილები, აი კოშმარი ტკივილები მქონდა, საერთოდ ვერ მოძრაობდი, აი აბსოლუტურად ვერ მოძრაობდი. ხერხემალზე გადადიოდა ეს ტკივილი და მოკლედ ძალიან ცუდად ვიყავი. ვერაფერმა ვერ მიშველა და ბოლოს ნემსები გავიკეთე. ხვალ ვიკეთებ უფრო სწორედ მეორე ნემს და ეხლა მოვედით, ნუ ეხლა რა, 7-ის ნახევარზე მოვიყვანე ლუკა და თავისი მეგობარი კავიაში სპაიდერმენზე. ხო და 9 საათია და ჯერ არ გამოსულან. გავიყინე. ეხლა არ მითხრათ ფეჩი ჩართეო. ჩავრთე. მაგრამ მაინც მცივა. ხო და წავედი ახლა. იმედი მაქვს მალე გამოვლენ. რა არის, რა უბედურება, 2 საათი ნახევარია გასაგებია, გავიდა ეს 2 საათი ნახევარი და კიდე მეტი რატო თავისი შესვენებებით და რაღაცეებით ეტყობა. რამდენი ვილაპარაკე. წავედი მეგობრებო და წარმატებული დღე თქვენ. და ჯანმრთელობას გისურვებთ, რაც მთავარია, იმიტომ რომ ძალიან кошмарია, როცა რაღაცა გტკივა. მიყვარხართ. გავიღვიძოთ და მოვედით მაკაშაურმაში. დილამ შტობის ყოველს. Yeah.
Thank you.